მოგესალმებით, ასევე დიდი მადლობა რომ მომწვიეთ. ბატონო დარ, 2015 წლის ბიუჯეტის განხილვამდე ცოტა დრო რჩება, 1 ოქტომბერს უკვე შევიდეს ის პარლამენტში. რამდენი განისაზღვრა, რამდენადაც ვიცი ის 10 მილიარდით განისაზღვრა, ანუ 300.000-ით მეტია, ვიდრე წინა წლის ბიუჯეტი. ხო, ესე იგი, ნუ წარგინამდე არის კიდე დრო, ჯერ განისაზღვრა სიტყვა ალბათ არ იქნება ფლაცორი. დაახლოებით გვაქვს ინფორმაცია, რომ დაახლოებით ამ ფარგლებში იქნება, როგორც ეს მთავრობის სტომაზე განაცხადა ფინანსთა მინისტრმა, გარკვეული ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 300-350 მილიონი გაიზრდება წინა წელთა შედარებით ბიუჯეტი. და ასევე მაკროეკონომიკური პარამეტრი ითქვა, რომ ზრდა, ეკონომიკური ზრდა იქნება 3%-ის ფარგლებში, ხოლო ინფლაციის თქვათ მაჩვენებელი, მისაღწევი მაჩვენებელი იქნება 4-5%. ანუ ეს ყველაფერი რომ შევადაროთ წინა წლის ბიუჯეტს, ესე იგი რას ნიშნავს ეს ყველაფერი? რა შევადაროთ, ახლა შევადაროთ თავდაპირველს თუ მერე კორექტირებას? კარგი, თუ შევადაროთ თავდაპირველს, თავდაპირველში კიდევ ეს ზრდა არის თქვათ მასულ ბიუჯეტთან შედარებით დაახლოებით 350 მილიონი. და თუ შევადარებთ თავდაპირველ ბიუჯეტს, თქვენ ახსოვთ, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 5%-ის ფარგლებში იყო, რომელიც შემდეგ კორექტირდა მოგვიანებით 2%-მდე. და ხოლო რაც შეეხება თქვათ ინფლაციას, ინფლაცია დაახლოებით 5%-ის თქვათ ფარგლებში იყო ზოგადად. ხო, დაგეგმილი. Ну, ახლა ასევე თუ შევადარებთ, უნდა ვთქვათ, რომ სავარაუდოდ ეს ბიუჯეტი სოციალურად დატვირთული იქნება. ჯანდაცვის მიმართულებით ყველა შემთხვევაში ალბათ სერიოზული ზრდა მოგვიწევს, ჯერ საყოველთაო ჯანდაცვის მომსახურებამ და ასევე არის დამატებითი პროგრამები და ასევე იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც არის და რა შეპირებებიც აცემული განათლების მიმართულებით ზრდა იქნება გარდა უვალი, რადგან იქ არის სხვა დანაზღაურების მოწესრიგება და სხვა ასევე სარეაბილიტაციო სამუშაოები. თუ ამ ორი მიმართულებით ვფიქრობ, რომ ეს და ძირითადად ამ ორი მიმართულებით იქნება. შემოვიდა ვნახოთ. აი, თქვენებდით, რომ წინა წლის ბიუჯეტი, ესე იგი, დაკორექტირდა და ეკონომიკური ზრდა 2%-მდე დავიდა. რამდენად რეალურია ახლა, რომ 3% იყოს არსებული რეალობის გათვალისწინებით? ხო, თქვენ ახლა ბუნებრივი ახლა ეს არის საპროგნოზო მაჩვენებელი. და ხშირად საპროგნოზო მაჩვენებელი რეალურ მაჩვენებელთან გაცილება ხოლმე, როცა განსაკუთრებით არის ხოლმე მოვლენები, რომლებსაც წინა საპროგნოზირება საკმაურთულია. სწორედ ასეთი იყო ეს წელი, ალბათ 2014 წლის ბოლოს, როდესაც 2015 წლის ბიუჯეტი დგებოდა, ბევრი რამ ალბათ ამ ფაქტებს წარმოადგენდა. ძნელი იყო, ხა ძნელი წარმოსადგენი იყო, მაგალითად თუკი თქვა ორი ძალიან ახლო მეზობლები და ძალიან ახლო ერი რუსები და უკრაინელები ასეთ ომში შევიდოდნენ და ასეთ პრობლემები იქნებოდა, რაც თქვა ბუნებრივია ეს ახლა ასევე ის პროცესები, რაც თქვა ასევე ხდება ჩვენს ახლო სამეზობლოში, თქვა იგივე თურქეთში და ასე შემდეგ. ამიტომ ბუნებრივია ახლა 2% скептицизм დაგეგმილი იყო, რეალურად ცოტა უფრო მეტია, არც თუ ცოტა მეტ 2.5-2.6 ფარგლებშია და ეს შეიძლება იმეც რომ იყოს 3, ანუ მე ვფიქრობ, რომ ხა 3%-იანიც და ეს რა თქმა უნდა ხა ჩვენს გამარებაში ქვეყნისათვის არ არის დიდასასიამოვნო ციფრი, შეიძლება ასე იგი თქვათ გამვითარებული და მყარი ეკონომიკის ქონა ქვეყნები საკმაოდ კაი პარამეტრი იყოს, მაგრამ ჩვენთვის ნებისმიერი ერთნიშნა ციფრი არ არის მაღალი და დაბალია და მითუმეტეს თუ ეს ერთნიშნა ციფრი არ არის ყველაზე თქვათ მაღალი ერთნიშნა ციფრებს შორის. ვფიქრობ, რომ არის გადაჭარბებული წარმოდგენა იმაზე, რომ 3-ია და არც ძალიან скеპტიკურია, ანუ 3 მიღწევადია და სამზე მეტის დაგეგმა თქვათ გარკვეულწილად მაინც თქვათ საპროგნოზოდ არ იქნებოდა მთლად გათვლილი, რადგან ეს ფაქტორები, რაც შემოფერხებელი ეკონომიკური ზრდის
შეჯერობით აშკარად ჩანს, რომ ისინი კიდევ იარსებებენ. ბატონო დარ, თქვა ბრძანეთ, რომ ესე იგი უმეტესი ნაწილი მაინც სოციალურ პროექტებზე იქნება გათვლილი ბიუჯეტის. ანუ ამ შემთხვევაში რამდენად რეალურია ეს ეკონომიკური ზრდა? ხო, მოდი ეთრა ვთქვათ ახლა. საკმაო ნაწილი, ანუ ჩვენ ბიუჯეტში ისაც საკმაო ნაწილია სოციალური ნაწილი. ეს კიდევ განსაკუთრებით ეხება თქვენ ჯადაცვის მიმართულებას. ჩვენ ავიღეთ ეს 60-ანა და ეს 60-ანა ამან ჩვენ მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმატება რაც არის, თუმცა წარმატება არსებობს დანახარჯების გარეშე და ამან საკმაოდ სერიოზული წილი მოითხოვა ჩვენი ბიუჯეტისა, რაც ბუნებრივია ასეთი ხასიათის. თუმცა კიდევ უფრო ეს არის მედიცინა, ეს არ არის თქვა საპენსიო განაცემით ახები, ეს არის მედიცინა, მომსახურებას აწარმოებენ სამედიცინო დაწესებულებები, რომლებიც ასევე თქვა ირიბატულო საწარმოები არიან და სწორედ რომ ეს არის არა მარტო თქვა სოციალური თქვა განაცემი, რა თქმა უნდა იმისთვის, ვინც პოლისირებს ეს სოციალურად ხარში დგომა, მაგრამ იმათვის, ვინც არის მიმღები, ეს არის სახელმწიფო ინვესტიცია, რომელიც უნდა წაახალისოს დარგი, რომელიც თავისთავად ვითარდება და ასე უგუგებას იძლევა. ამ მიმართებით ეს განსხვავებით თქვა საპენსიო განაცემებისა, რომელიც პრინციპში არ არის პენსია და უფრო მეტად დახმარებაა თავისი არსით, რადგან საპენსიო სისტემა სულ სხვა და ახლა ვიწყებ ჩვენ ამ მიმართულებით რეფორმას, აქედან გამომდინარე ჩვენ ამ ხარჯს აღება მოგვიწევს. უკვე მესამე წელია ჯანდაცვის პროგრამა მოქმედებს. რამდენად მოხდა წახალისება სწორედ ამ დარგის, იმიტომ რომ ბევრს გასცემს ბიუჯეტი და პრინციპში მას არაფერი უბრუნდება? მოდი თქვათ ახლა, თუ ჩვენ შევალთ სამედიცინო დაწესებულებში და შევადარებთ იმას, რაც იყო თუნდაც 2-3 წლის წინ, ანუ ცარიელი საავადმყოფოები და ადამიანების დიდი ნაწილი, რომლებიც საავადმყოფოში ვერ მიდიოდნენ იმის გამო, რომ იქ უბრალოდ მათი ადგილი არ იყო მათი ფინანსური შესაძლებლობები და გაუდინარი. ახლა ჩვენ ვხედავთ სავსე სამედიცინო დაწესებულებებს, ანუ ჩვენთვის, ანუ ესე იგი ამიმართულებით სახელმწიფომ შეძლო სამედიცინო დარგის განვითარება და შეძლო ამიმართულებაში ადამიანები ინვესტიციებს აკეთებენ. თქვენ ნახეთ ახლა რამდენი დაწესებულების რეაბილიტაცია გაკეთდა, ინვესტიცია გაკეთდა, რაც შორის თქვა რამოდენიმე უცხოული კაპიტალი დაშენებული სამედიცინო დაწესებულებები და პირდაპირ კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის ასევე თქვა განვითარება დარგისა, რომელმაც სახელმწიფოსგან მიიღო მნიშვნელოვანი ინვესტიციური სახის, ისაც თქვა მოსახლეობაზე მიიმართა, ისე როგორც ახლა მოსახდება ვაუჩერიზაცია სტუდენტების ან და მოწაფეების, ეს ბუნებრივია ამ დარგშიდაც კერძო დაწესებულებსაც ავითარებს, რადგან ეს ვაუჩერი ეძლევა უშუალოდ თქვა მიიღებს და ისე არჩევნის შემთხვევაში ეს ნახა თქვა სწორედ ასეთ დაწესებულებას ხდება და არა მარტო სახელმწიფოს მიერ თქვა დაფინანსებულ დაწესებულებში. და ახლა სოციალური პროგრამები, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია მით უმეტეს აი ისეთ საზოგადოებაში, როგორც ჩვენ ვართ, სადაც საკმაოდ ბევრია სოციალურად დაუცველი გაჭირებული უმუშევარი. სამწუხაროდ, დიახ, მაგრამ მაგრამ მაინც ალბათ ჯობია, რომ იყოს განვითარებული საწარმოები, იყოს სამუშაო ადგილები და ადამიანს თავად ქონდეს საშუალება დაუშვათ თავისი პირველადი საჭიროებები თვითონ დაფაროს. ამ თვალსაზრისით რა არის გათვალისწინებული ბიუჯეტში? ხო, ესე იგი, რა თქმა უნდა, ეგრეს ჯობს ცნობილი ჰენრი ფორდის ცნობილი გამონათქვამებით, თუ გინდა დაეხმარო ადამიანს, უნდა შექმნა პირობები, რომ მას დახმარება არ დაჭირდეს. ახლა ესეთი, ეს უკვე მიღწეულია განვითარებულ ქვეყნებში, ჩვენ ამბობთ კიდევ ასვის მოკლე გზა გვაქვს მანამდე, სადამდე ჩვენ აი თქვათ ამ ფორმულით იქნება თქვათ დაწყობილი ჩვენი სისტემა. ბუნებრივია, ჩვენ გვჭირდება ეკონომიკის გაცოცხლება, კიდევ მეტად დაჩქარება და სწორედ ოდესაც ისეთი კრიზის დაემთხვა, რასაც სავალუტო პრობლემები ქვია, სავალუტო პრობლემებს სჭირდება მორევა, სჭირდება შესაბამის ღონისძიება. ახლა ისო ახლა გუშინ მაგალითად, გუშინ წინ რეფინანსების განაკვეთმა იწია, ამან ბუნებრივია ძალიან კარგად წააგება, ესა წააგება კიდეც თქვა ლარის თქვა კურსის სტაბილურ თქვა მიმართებას უცხოურ ვალუტებთან. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ასეთი რამ არ იქნება კარგი ეკონომიკისათვის. ეკონომიკას, როგორც ადამიანს ჰაერი, ისე ჭირდება ფული, რადგან ნებისმიერი ამოღებული ფული ეს ნიშნავს გარკვეულ ასე თქვათ ეკონომიკის
ეკონომიკის შენელებას და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა შევძლოთ რომ ნახოთ ის შუალედი, როდესაც თქვათ ერთი პრობლემის კარგად მოგვარებას არ გადავაყოლოთ მეორე და მთავარი, რასაც ეკონომიკის განვითარება ქვია. ვფიქრობ, რომ აქ ძალიან ფრთხილი პოლიტიკა გასატარებელი, რათა ეს ორი ნაწილი ჩვენი მოქმედებისა იყოს სინქრონული და იყოს მთლიანად საქმისთვის მომგებიანი. და ასევე ეფექტურობა უნდა იყოს დათვლილი, რომ ჩვენ ნებისმიერ მიმართულების თანხას, რასაც ხარჯავთ, რასაც სახელმწიფო თქვა სახსრები და ინვესტიცია ქვია, იყოს წამახალისებელი ეკონომიკა, იყოს გონივრული და იყოს დახარჯული, არ იყოს პოპულისტურად დახარჯული, ასე ვთქვათ. რადგან ჩვენ დღეს მაგალითად თუკი გვაქვს გაზრდილი ადმინისტრაციული ხარჯები რაღაც რაოდენობის ადამიანებს, ჩვენ გარკვეულ შვებას ვაძლევენ ამათ, როდესაც ის იღებს არასღაურებას, მაგრამ ამ დროს მისი შრომა არ ჭირდება გონივრულ სიტუაციაში. ამ ადამიანებს არ გადაუხდიდიან აზრაურებს, ეს აზიანებს სხვა მიმართულებას და გრძელ პერსპექტივაში აზიანებს თვითონ იმ ადამიანებსაც, რომლებიც დღეს თქვა დასაქმებულს ეძახიან თავისთავად, მაგრამ მომავალში ასეთ საშუალება ბიუჯეტს აღარ ექნება. და ამიტომ ძალიან გონივრული ნაბიჯებია გადასადგმელი და ფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი რესურსი, იმასაც ფიქრობ, რომ მივიღეთ ცუდი მემკვიდრეობა ამ კუთხით, რადგან ბევრი, ასე ვთქვათ, ფუქსავატური, შეიძლება უფრო რბილი სიტყვა მეხმარა, ხარჯები გაიწევა, მივიღეთ ეს მემკვიდრეობა, თუმცა ფიქრობ, რომ ჩვენ ეს მემკვიდრეობა არ შეცვალეთ გარკვეულწილად. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკა რატომ არ შეცვალეთ? ანუ ეს რაღაც ინერციით მიდის ყველაფერი თუ პოლიტიკა არც თუ იშვიათად პოლიტიკური საჭიროებები ხშირად ეფექტიანობას აზიანებს ხოლმე და ეს არ არის მარტო ჩვენთვის დამახასიათებელი. თქვა ბრძანეთ, რომ ესე იგი ბიუჯეტი ისევ უნდა იყოს დაგეგმილი, რომ მან განაპირობოს ინვესტიციების შემოტანა, კარგი საინვესტიციო კლიმატის შექმნა, ეს ყველაფერი რეალურად როგორ იქნება? ინვესტიციების შემოსვლას ახლა ბიუჯეტის დაგეგმვა, ეს ცოტა სხვა პროცესია. მე ვთქვი, რომ რაც ბიუჯეტის წილია, რაც ბიუჯეტს ეკუთვნის, ანუ იქ არის სახელმწიფო ინვესტიცია, მე მაგ ლაბორატორიის სახელმწიფოს მიერ საინვესტიციო მიმართულებით დახარჯული თანხებზე, ანუ ესე ნეგოს გვერდულად დახარჯული. ჩვენ ხო არ არის ერთი, რომ ჩვენ გვაქვს ხოლმე ერთი მიმართულება, აი ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ. ჩვენ ხომ ვჯელობთ საწავიდეს სახელმწიფო სახსრები. ამიტომ ვფიქრობ, მე ვთქვი, რომ ეს არის მეტი კარგად გასათვლელი, რადგან დავხარჯოთ ეფექტურად, დავხარჯოთ გონივრულად ის შეზღუდული საზრდოები, რაც ჩვენ ბიუჯეტს გააჩნია. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს როგორ აისახება ამ ახალ ბიუჯეტში? არა, უნდა ესე იგი მთავრობა ჩვენ იმის გვყავს, რომ შეკრას ბიუჯეტი და წარმოგვიდგინოს, ხო? ეხლა წინასწარ აიმის თქვა ძნელია, ჩვენ გითხრეს, რომ იქნება დაახლოებით ამოცულობის, იქნება დაახლოებით ამ ეკონომიკურ ზდაზე განგარიშებული, სხვათაშორის თუ არ ვცდები, თქვათ, რა კურსზე იქნება განგარიშებული ბიუჯეტი. გახსოვთ, თქვენ 2015 წელს საწყის ბიუჯეტი 1.8-ზე იყო, თქვათ, ათვლილი და მე უკვე, როცა უკვე პარამეტრი შეიცვალა, მე უკვე ეს მეორე ცვლილება, თუ არ ვცდები, 2.20-ზე ოცე იქნება განგარიშება. ახლა საინტერესოა, ახლა 2.4 იქნება თუ ეკონომიკურ? არა, არა, კიდევ უფრო რა, ანუ ჯერ მე ეს არ ყოფილა ოფიციალურ აცხადებული, მე შემიძლია თქვა მქონდეს დაახლოებით წარმოდგენა რა პარამეტრში იქნება, მაგრამ ეს ოფიციალურად არ არის. აი ეს თანხა 10 მილიარდი დაახლოებით, რამდენად რეალისტური არის? ამას გეკითხებით, იმიტომ რომ ყოველჯერზე ფინანსთა მინისტრი აცხადებს, რომ თავრობამ უნდა შემოიჭიროს კამრები. ანუ რამდენად მიდის რეალურად ამ კამრების შემოჭერის პროცესი და რამდენად ჩვენი ეკონომიკა, არსებული რეალობა ამას რამდენად გაუძლებს? კამრების შემოჭერა მთლიან პარამეტრზე, ანუ მთლიან პარამეტრს თუ შევადარებთ, კამრების შემოჭერა ნიშნავს იმ შემოსავლების ფარგლებში ადმინისტრაციული ხარჯების გადანაცვლებას სხვა მიმართულებით. თუ მაგალითად დახარჯავ თანხებს თქვა ავტომობილების შეძენაზე და იგივე თანხებს დახარჯავ მაგალითად თქვა საავტომობილო გზის ან და ხიდის გაკეთებაზე, ეფექტი იქნება სხვადასხვა. ავტომობილის ხიდის შემთხვევაში ეს თანხა გადავა სხვა ვალუტაში, ჩვენ ავტომობილებს არ ვაწარმოებთ, გავა გარეთ და თავის გავლენას გააკეთებს და დაიხარჯება ფული მიმართულებით, რომელსაც ეფექტი არ იქნება, თქვათ, ხიდის აშენებაზე დახარჯული,
ახალისებ ჩვენია, მაგალითად სემენტს ვაკეთებთ, მუშა ხელფასი ღებს, კარიერი მუშაობს, ინერტული მასალა, სულ სხვა ეფექტია, ხო? ამას სწორედ ამაზეა ლაპარაკი, ქამრების შემოჭერა ნიშნავს, უარის თქმას თუნდაც საჭირო ბევრ რამეზე. Ანუ რამდენად ამბობს უარს დღეს მთავრობა ამ ბევრ რამეზე? მთავრობამ ბევრი მიმართულებით თქვა უარი ბევრ რამეზე, თუნდაც გარკვეულად ხელგაშლილი იყო და ფიქრობ, რომ ის შეცდომები, რაც მემკვიდრეობით იქნა მიღებული გარკვეულწილად, უგუნურად მაღალი ანაზღაურებების გამო, რაც გამოიხატებოდა პრემიებში და დანამატებში. თუმცა ეს ტენდენცია მერე გაგრძელდა, აქამდე მოდის. არა, ხო, აქამდე, არა, კიდევ უფრო. ეს იყო უფრო მეტად პირველ საწყისლებში და უკვე წლევანდელ წელს თქვენ ვეღარ შეადარეთ ამ მიმართულებს, ძალიან სერიოზული, არამარტოა გარემოთ. ეს იყო ყველგან, ეს იყო ადგილობრივ თვითმმართველობებში, ეს იყო თითქოს რაღაც უცნაური ტემპი, ანუ ის ტემპი, რაც იყო მემკვიდრეობით მიღებული, თითქოს არ დავარდა. თუმცა ახსნა ყველაფერს. ანუ ესე იგი, ყველაფერი იხსნებოდა, ვთქვათ რატომ, თუმცა ფაქტი ერთია. თანხა იხარჯებოდა მიმართულებით, რა მიმართულებაც არ იყო ჩვენი, არ იყო კლასიკურად კარგი ხარჯი, რომელიც არის ეკონომიკისათვის, თქვა ჯანსაღი ეკონომიკისათვის საჭირო. ამიტომ ფიქრობ, გვაქვს ჩვენ, გვაქვს სერიოზული რესურსები. ეხლა განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობები არის ადგილებში, თვითმმართველობებში. არ ვიცი, დაამეწყვნეთ იმაში, რომ ხარჯების დიდი ნაწილი შეფარულად, შეიძლება შეფარულად მაინც ადმინისტრაციულ ხარჯებია უმეტესობა და აპარატების შენახვაზე იხარჯება მთლიანობაში ბევრი მილიონი, ბევრი ათეული მილიონი და შეიძლება რამდენიმე ასეული მილიონიც. ანუ განხილვისას, ახლა ბიუჯეტის განხილვისას, თქვენ თქვათ მოითხოვთ არა, რომ ეს ხარჯები შემცირდეს? მე რასაგულა შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტს, ჩვენ გავივლით ამ ხარჯს, თვითმმართველობას თავისი თავის პარლამენტი ხავს შეგრებულების სახით და ეს მათემატიკა ჩვენ იქა სუბსიდიებს გადავცემთ. კიდევ ჩვენ უნდა გავიაროთ ეს და რაც შეიძლება უნდა იყოს, ასე იგი, მაქსიმალურად შეზღუდული ადმინისტრაციული ხარჯი. კიდევ ვიმეორებ, მაქსიმალურად შეზღუდული ადმინისტრაციული ხარჯი, რადგან ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ასე იგი, თუნდაც საჭირო ზოგიერთი ხარჯი გავწიოთ, რომელიც შეიძლება არ გაიწიოს ახლა და შეიძლება გაიწიოს მომავალ პერიოდში. თქვენი გუნდის წევრმა, ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტმა ნოდარ ჯავახიშვილმა თქვა, რომ შესაძლებელია ეს არც იყოს სწორი ნაბიჯი, შესაძლებელია შეცდომა იყო და ამის გამო შეიძლება ფულად საკრედიტო პოლიტიკას პრობლემები შეექმნას. ესე იგი, მან თქვა, რომ ეს შეიძლება მცდარი იყო, თუმცა იმ მომენტში საჭირო, მაგრამ მცდარი, ჩემი აზრით მცდარიო და ამის გამო შეიძლება ფულად საკრედიტო პოლიტიკას შეექმნას პრობლემებიო და მამინაცვალსაც კი შეადარა ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი და ისე უნდა ასრულებდეს მამის ფუნქციას და არა მამინაცვლის. თეორია არ მომისმენია ზოგადად. თქვათ ერთი რამ საგრძნობელია, ბატონი ნოდარი, ამ მიმართულებით არის, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომლის ნებისმიერ მოსაზრებას აქვს ფასი და ჩემთვის არ ამარტო მიმართულებით ყოველ საინტერესოა ხომ ბატონი ნოდარის მოსაზრები. არის თემები, რომელიც ყოველთვის იქნება საგამოთო. თქვენ ხო დასვათ ორი ძალიან კვალიფიციური ადამიანი, თუნდაც აკადემიური წრეების წარმომადგენლები, თუნდაც თეორიულ ასპექტში და ისინი ასაუბრო თუ როგორ ჯობს, აი პოტენციური, ანუ ზედამხედველი ნაწილი მოაწყო და ელაპარაკონ რამდენიმე სისტემაზე, ვთქვათ ორი მაგალითად, თორსა ის სისტემა რა ჩვენთან იყო, ანუ ეს ცენტრალიზებული სისტემა და თუ ის სისტემა, რომელიც შეიძლება სადმეა ან მთლიანად გარეთ, ან და ისე როგორც არის ჩვენთან ვთქვათ ეროვნული ბანკის შემადგენლობაში, მაგრამ ვთქვათ უფრო მეტ დამოუკიდებლობით. არგუმენტები ექნება ყველა საგმარისი და შეიძლება ესე იგი იმდენად ბევრი იყოს ეს არგუმენტები, სასარგებლო ან და პლუსი და მინუსები, რომ დაიბნეს ნებისმიერი სხვა და ყველა არგუმენტი შეიძლება ერთი მხარეს და მეორე მხარეს იყოს აბსოლუტურად ახსნადი და იყოს აბსოლუტურად არგუმენტირებული არგუმენტები, ასე ვთქვათ. და ახენა გამომდინარე ახლა სისტემა, რომელიც შეთავაზებული იქნა და იქნა მიღებული კონდეს სისტემები არსებობს, ეს სისტემები მუშაობენ კარგად. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ აი ამ ვალუტის, აი ამ კურსის გათვალისწინებით გარდაუვალია ელექტროენერგიაზე და გაზზე ფასის მომატება, იმიტომ რომ ის ფასი, რაც დღეს არის დაფიქსირებული ვალუტის სხვა კურსის დროს დაფიქსირდა. ახლა ჩვენ რომ უკვე ელექტროენერგიაზე ფასების გადახედვა მოხდა, ხო?
ანუ ელექტროენერგიაზე სექტემბრიდან შეიძლება ფოთელი ქვეყნის მასშტაბით ფოთი შესაბამისი განგარიშებები საფუძველზე ეს განგარიშებები ემყარება რეალურ განხლებს ხო ანუ არსებული მდგომარეობა არსებული სიტუაციაში გააკეთა განგარიშება რომ თქვათ არ ჩავარდილიყო მძიმე დღეში ეს სექტორები ბუნებრივი ახლა მაგალითად როცა რეალურ კურსს არ გააკეთებ და ვსაიცი რომ გამიცხველენება გასაკეთებელი ახლა ამას ხომ მოვლა უნდა ამისთვის არ კერძო ოპერატორებია ისინი ბუნებრივია ეთხოვენ იმასაც არის კანონით ხო ანუ ადეკვატური ტარიფი იყოს რომ ახლა შენ ეს ვერ ეთყვი დაცულებას არალზე იმუშავოს ხო თან კომერციულ დაცულებას ეს არის აქ როგორც ვთქვი გაზის მიმართულების ასე ვთქვათ მოთხოვნები არის რომ ესე იგი ტარიფი არ არის თქვათ რეალური ასეთულიან ყოველ შემთხვევაში ოპერატორები ამ ნუ ახლა ელექტროენერგიის მიმართულები თუმცა ამან ჩვენ მარც უმტკინოთა ჩაერა საკმაოდ სერიოზული სუბსიდია მოგვიწია დაახლოებით მარტო რეგიონებში თბილისის გარეთ ეს 20 მილიონი ლარის ფარგლებშია და ასევე ხა თბილისის ბიუჯეტისთვის არ არის მცირე ის დაწოლა რაც მას თქვათ ამ სუბსიდირებამ განსაკუთრებით თქვათ იმ ადამიანებისთვის რომლებიც სოციალურად დაუცველი არიან სხვა გზაც არ იყო თუმცა ზოგადად სუბსიდირება რა თქმა უნდა არ არის კარგი და თუ კი საზოგადოებას ექნება შესაძლებლობა სუბსიდირების გარეშე შეეძოთ თუ ადამიანს შემოსავალი აქვს მას ყველა ადამიანის სურვილია რომ სუბსიდირების გარეშე იცხოვროს ანუ თვითონ კონდეს შემოსავალი თვითონ უნდა იყოს საკუთარი თავი მაგრამ როცა იცი რომ ადამიანსაც ეს გამოიწვის იმას უბრალოდ ელემენტარულად რჩება სიბნელეში სხვა გზა არ გაქვთა სწორედ ეგ არის რომ როცა სახელმწიფოს უწევს ესეთი ხარჯების გაწევა რომელიც არა მარტო მას აკლებს საქმე ხარჯებს არამედ ასეთ ხასიათის ხარჯები ბუნებრივია მერე სხვა პრობლემებსაც იწვევა ხოლმე. ბატონო და რაი მოკლედ რომ თქვა ბოლოს მოკლედ რომ შევაჯამოთ ზამთარი როგორი იქნება იმიტომ რომ პოზიცია საკმაოდ ესეთ სკეპტიკურ განცხადებებს აკეთებს რაც შეიძლება რეალობასთან ახლოს არის არ არის მოკლებული და უშუალოდ რეალობას როგორი იქნება ზამთარი მოსალოდნელია თუ არა კიდევ უფრო გაძვირება პირველადი მოხმარების პროდუქტების მოსალოდნელია თუ არა თუნდაც იგივე ტარიფების გადახედვა? კარგი, ესე იგი ოპოზიცია ბუნებით არის ასეთი, რომ ის უკეთ ხედავს პრობლემებსაც და ამ პრობლემებს კიდე ასე ვთქვათ უფრო მეტი სიმძაფრე წარმოაჩენს, ვიდრე შეიძლება იყოს. მე ჩემს ხელს დიდი ნაწილი სწორედ ამ ასეთ მიმართულებით გავატარე და კარგად ვიცი რომ ნაკლის შემჩნევა სწორედ ოპოზიციის რა ქვია საქმეა. ვფიქრობ რომ ბევრი მიმართულებით თქვათ მათი მოსაზრებები ყურადსაღებია და ამისთვისაც არის ოპოზიცია. ნორმალურ ქვეყნებში კარგი ოპონენტი საქმის მონაწილეა და წარმატების მონაწილეა, თუმცა ჩვენთან ეს ცოტა სხვაგვარი მეხადახა ძალიან ეს მიკვის ხოლმე, როდესაც დიდი ნაწილი რაც ცუდია მით უკეთესია, ეს ასეთ გაწყობები არის. მოდიეთ რა ვთქვათ ახლა. აი ერთ სეგმენტი ჩვენ ვართ ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე. ერთი უბრალო სტატისტიკა მინდა გითხრათ, ეს ამ დღეებში გააკეთა ჩვენმა საბიუჯეტო ოფისმა. 2014 წლის იანვრიდან დღემდე ვალუტების ცვლილებებია სხვადასხვა ქვეყნებს, რომელიც საინტერესო იქნებოდა ჩვენთვის. აი ვთქვათ არ ყოფილიყო არავითარი გარემოება და არჩეულიყო ექსპორტი იგივე პარამეტრებით, იგივე შეხედულებით. ქვეყნის შიგნით გულის ხართ ამ შემთხვევაში. ხო. და თქვათ აი მხოლოდ ეს გარე შოკი, რაც მხოლოდ თქვათ დოლარისა და თქვათ ლართან დაკავშირებით ხდებოდა, თუნდაც იმ პირობებში არ ყოფილიყო სხვა არ ყოფილიყო პრობლემები თურქეთში, სამეზობლოში და ასე შემდეგ რუსეთი უკრაინა. ესე იგი, აი ახლა რო უცხერი ახლა ამას აქ არის ყველაზე მაქსიმალური ციფრები, მაგრამ მე ვიტყვი თქვათ პირველ იანვარი 2019-დან დღევანდელი დღის შედარებით. ესე იგი, ლარს აქ ესე იგი 38.3 არის გაფასურებული. ევრო დოლართან არის 22.28 ევრო დოლართან, ხო? ესე იგი 8% ეს გერმანკა, ინგლისური გერმანკაც კი ახლა ადონის ეკონომიკასაც გვაქვს ალბათ. თურქული ლირა უფრო მეტად ვიდრე ჩვენი. 53.6, ხო?
რუსულ ლუბრი აღარ მოხლებარა გასრვა და აზერბაიჯანულ მანათიც ახლა ჩვენს ბევრად ნაკლები არა 34-მდეა ბელარუსული რუბლიც 87 პოლდაური ლევი 50 აკუპოსის ფარგლებშია ჩვენზე ნაკლებია სომხური დრამი 20%-მდეა უზბეკური სუმი აგერ უკრაინული გრივნაზე აღარ მოხას 70%-ია ტენგე ყაზახური 78-მდე და ყირგიზული სუმი 39 და ასე შემდეგ ანუ ხო მარტივი ანალიზია რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან მოხდარი ვთქვათ ჩავარდნების გამო ანუ ეს პრობლემა იქნებოდა მაგრამ პრობლემა ერთად ეს პრობლემა უნდა გადაიფაროს სხვა მიმართულებით და ვფიქრობ რომ ინვესტიციების მიმართულებით რა ძალიან კარგი ვიზიტი იყო ვთქვათ ჩინეთში და ასეთი მოძრაობა უნდა წავიდეს იმიტომ რომ ჩვენ არა ესე იგი ჩვენ ხიფათიანი ბაზარია რუსული ბაზარი ხიფათიანია ვთქვათ ამ შემთხვევაში უკრაინული ბაზარიც იმიტომ რომ ვთქვათ საალმოდგომარეობაში ყოფილი ანუ ასე შემთხვევაში რამდენად სწორი იყო გათვლა რომ ჩვენ გათვლა გავაკეთეთ რუსულ ბაზარზე იმიტომ რომ აი სწორედ ეს არის ახლა გათვლა რა გავაკეთეთ ჩვენ ხვალ გვითქვია რომ ესე იგი სტაბილური ბაზარი რაც არის ევროკავშირის ბაზარი და არა მარტო ევროკავშირი ამდას აზიური ბაზარი ამის დახურვის და იმის არ გაზრდელების ხარჯოვნა მომხდარიყო. ჩვენ თქვით რომ მოდი აქაც შეიძლება რომ წახვიდე. აქ არის გზა, აქ აქაც არის გზა და ამ გზისადმე ახლა ვთქვათ იყო რა იმართულება, არავის არ უთქვია რომ ჩვენ ესე პოლიტიკურად დავალაგეთ სიტუაცია და ეს იქნებოდა ყველაფრის გარანტი, თუმცა ახლა ეს თელობები ნორმალურია. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება შემოდინებები, გვჭირდება ურთიერთობები, გვჭირდება ეკონომიკური ურთიერთობები ყველას და მათ შორის იმ ქვეყანასთან, რომელსაც არ გაქვს დიპლომატიური ურთიერთობა და მთლად დიდი შენი მეგობარი და კეთილგანწყობილი არ არის და ის კი არა. ოკუპანტია. შენი ხო ოკუპანტია და ტერია, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ყველა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. ეხლა მომავალში ჩვენ მოგვიწევს ასე ვთქვათ, ასეთ ნაბიჯების გადადგმა, თავარია რომ მიმოქმედოთ გონირულად და არ თქვათ ის რომ ჩვენ რა შეიძლება მეტი თავისუფლება მეტი უნდა მივცეთ თვითონ იმ ადამიანებს, რომლებიც აწარმოებენ ბიზნესს, ისინი მიიღებენ თავის გაზრდებს, თავალი მათ შეექმნათ პირობები იმისათვის რომ ქვეყანაში მოზიდული იქნას თქვათ ინვესტიციები ჩადებული იქნას, ეკონომიკა წავიდეს ის ჩვენ გვჭირდება მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება ახლა. ჩვენ მეტი საშუალება უნდა ვიმცეთ იმ ადამიანებს, რომლებიც დაკავებულია ბიზნესით, კომერციით, იციან ეს საქმე როგორ გააკეთონ და ის რისკი უნდა იყოს სწორედ მათზე და ჩვენ კიდევ ჩვენისაც გვაქვს ჩვენ, რასაც სახელმწიფო ინვესტიციები ქვია, რასაც ჩვენი დანახარჯები ქვია, თავარი ეს ჩვენ გავწიოთ გონირულად და ჩვენ მოსახლეობა მიცოდეს რომ მათი ფული იხარჯება ინფრასტრუქტურაზე, იხარჯება სწორად, იხარჯება ეფექტიანად და ამას ჭირდება ადამიანებისათვის მეტად გაგებინება ამ პროცესს და აქ ჩვენ კარგადაც იმუშავა მთავრობამ, რამდენიმე მიმართულებით და რეზერვებია კიდევ უფრო მეტი, ვიდრე თქვა ქმედებებია. მე მაქვს იმედი რომ ამ რესურსების ამოწურვის შემდეგ ჩვენ ცოტა უფრო უკეთეს პარამეტრებზე გვექნება საუბარი. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, ბატონო.